აღმოჩენილთა სია ბიზნეს დაზუსტების უზრუნველყოფის სახელმწიფო კომისიამ ეგრეთ წოდებულ საავადმყოფოს სამუშაოების მიმდინარე კვირაში დაასრულებს. კომისიის თავმჯდომარის მამუკა კაცტაძის განცხადებით, ამ დროისთვის შესრულებულია დაგეგმილი სამუშაოების 90%. პროცესის დასრულება კი 15 ივნისისთვის იგეგმება. თუმცა შემდეგი კვირიდან ქართულ აღმოჩენილებს ხელახლა გადათვლიან. 18 ივნისს აღმოჩენილთა ლიგა კარდაკარის ალტერნატიულ პროექტს იწყებს. ლიგა უნდობლობას უცხადებს საქართველოს პრეზიდენტის მიერ შექმნილ აღმოჩენილთა სიების დაზუსტების უზრუნველყოფის კომისიას. მატრიცაში აღმოჩენილთა ლიგის დამფუძნებელი და წარმომადგენელი კოკა გონსაცე. საღამოშიდობისა დიდი მადლობა უზრუნველყოფის კოკა. დავიწყებ დაზუსტების უზრუნველყოფის კომისიით, მოდი თუ შეიძლება. თუ ნახეთ მათი მონაცემები, უნდობლობას უცხადებთ, მაგრამ თუ წაიკითხეთ, იქნება მოგეწონათ. აღარ გამოუცხადოთ უნდობლობას. კი, ესე იგი, ბოლო გამოქვეყნებული მონაცემებით აღრიცხულია 60% ამორჩეულის, ეს არის დაახლოებით 2.200.000 ამორჩეველი და აქედან თურმე 100.000 პიროვნება, რომელშიც შედის სამივე კატეგორია, დაუდგენელი პირები, უცხოეთში მყოფები და მიცვალებულები, რომელიც ჯერ კიდევ სამწუხაროდ მრავლად არიან სიაში გარდაცვლილები. ეს ცხადია არარეალური ციფრია. თუ გავითვალისწინებთ იმ ფაქტს, რომ დაახლოებით 1.000.000-მდე ადამიანი მიგრირებულია საქართველოდან, შეუძლებელია 4.5% იყოს ჯამი აი ამ სამი კატეგორიის ერთად. ჩვენ ძალიან მალე ვიწყებთ სულ ალბათ ეთკვირაში საველე სამუშაოებს, მიმდინარეობს მოსამზადებელი პერიოდის ბოლო ფაზა, ბოლო ეტაპი და ჩვენ რეალურად დავდებთ სურათს, თუ რა რაოდენობის პიროვნებაა დაუდგენელი, ეგრეთ წოდებული მიწერილი პიროვნებები სიაში, რა რაოდენობის ადამიანია გამგზავრებული უცხოეთში და რა რაოდენობის ადამიანი დარჩა ჯერ კიდევ სიაში გარდაცვლილი სამწუხაროდ იმყოფება. ოღონდ მაინც მინდა ამ კომისიის მუშაობას დაუბრუნდე, ვინაიდან კომისია არის სახელმწიფო კომისია, მისი შედეგებია, ასე ვთქვათ, ოფიციალურია, შეიძლება ესე ვთქვათ. როგორ ფიქრობთ, ის რაც თქვენ თქვით, ვთქვათ, შეცდომები თუნდაც თუ არა სათანადო ინფორმაცია, არა შესაბამის ინფორმაცია. ეს არის რაღაც პოლიტიკური დაკვეთის ბრალი, თუ თქვა მეთოდოლოგიაზე გაქვთ რაღაც, მეთოდოლოგიასთან დაკავშირებით არის. ვერ გეტყვით, შეიძლება ორივე, ჩვენ თავიდანვე გამოუცხადეთ უნდობლობა ამ კომისიას. ბუნებრივია, კომისია შეიქმნა მას შემდეგ, რაც ერთ-ერთმა ოპოზიციურმა პოლიტიკურმა პარტიამ ხელი მოაწერა ხელისუფლებასთან შეთანხმებას საკმაოდ კაბალურ და საზოგადოებისთვის დამამცირებელ პირობებზე, გახსოვთ ალბათ. შედეგად მიიღო პრეფერენციები, გარკვეული კომისია თუნდაც სტატუსი, ხელშეუხებლობა რაიონებში მოცემული პარტიისთვის და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი ფაქტია და საკმარისი საფუძვლია იმისთვის, ჩვენ ეჭვი შეგვეტანა ცხადია მითუმეტეს სააკაშვილის მიერ შექმნილი კომისიის სანდოობაში. თუმცა ეჭვი არის თქვა თქვენი აღმოჩენილი ეს ერთი, კი ბატონო, ეს ეჭვი მე არ არის მხოლოდ რაღაც ერთი ორგანიზაციის ეჭვი, ჩვენ ძალიან კარგად გვწნობთ და ვიცით საზოგადოების განწყობა, ეს ეჭვი ალბათ აქვს საზოგადოების დიდ უმრავლესობას. Ну სანამ მონაცემების გაეცნობით ნელი ეჭვი შეიძლება. რაც შეეხება მონაცემებს, რომელიც მე ახლა თქვენ გადაცალეთ, ბუნებრივი ეს ძალიან საეჭვო მონაცემებია და ბუნებრივი ვერანაირ კრიტიკას ვერ უძლებს. ჩვენ ძალიან მალე დავდებთ ჩვენი ალტერნატიული კარდაკარ პროექტის რეალიზაციის შედეგად პირველ მონაცემებს, მიმდინარე თქვათ ინფორმაციას შეგატყობინებთ ყოველ კვირას, გვექნება შესაბამისი ბრიფინგები, გახსნილი იქნება ცხელი ხაზი და ჩვენ საზოგადოებას ვაუწყებთ თუ რა ვითარება ამორჩეულთა სიასთან, ერთიან სიასთან დაკავშირებით. კოკა, როდესაც საუბარი არის ამორჩეულთა ლიგაზე, ძალიან ხშირად ისმის თქვათ პრეტენზიები თქვენი მისამართით, რომ თქვენც არ ახართ ასე თქვათ პოლიტიკურად თავისუფალი ფიგურები. თქვენ ყველა მიცის, რომ თქვენ არსებული ხელისუფლება არ გიყვართ. შესაბამისად, ნუ ეს რბილად რო ვთქვათ, ესე ვთქვათ. ხო? შესაბამისად, ვთქვათ, თქვენ ლევან გაჩეჩილაძე, გოგა ხაინდრავა, ხო? სწორად ვამ ამორჩეულთა ლიგის წევრები ხართ უყოლანი. არ განიხილებით გარკვეული ძალების მიერ თქვათ ნეიტრალურ მოთამაშეთ ამ მინდორზე. ამობენ, რომ ესენი დაინტერესებულები არიან და ცხადია, მათი მონაცემებიც არ იქნება სანდო. რა შეგიძლიათ ამასთან დაკავშირებით? არსებული ხელისუფლება არ გვიყვარს. არ ვუარყოფ ამას ხოთაში. როგორ შეიძლება გვიყვარდეს ხელისუფლება, რომელიც წლების მანძილზე ახდენს ფალსიფიკაციას არჩევნების? არა, ხელისუფლებას თავი დავანებოთ. რატო იქნება თქვენი კარდაკარი არა საკუთრების და არა ხელისუფლებას, რომელიც უკანონოდ აპატიმრებს ადამიანებს, რომელიც აწამებს პატიმრებს ციხეში, რომელიც სიღატაკემდე და ამ მდგომარეობამდე მიიყვანა დღეს ჩვენი ქვეყანა, ცხადია, არანაირი საფუძვლი არ გვაქვსო ეს ხელისუფლება გვიყვარდეს. რაც შეეხება ჩვენ ობიექტურობა, სუბიექტურობის საკითხს,
ჩვენ ამიტომ გამოვედით ხოთაშორის თბილისის ქუჩებში 2007 წელს პატიოსანი და სამართლიანი თამაშის წესების მოთხოვნა იყო პრიორიტეტული ჩვენთვის. ეს იყო მთავარი საფუძველი, რის გამო ჩვენ დავადგინეთ ამ გზას, ვითხოვდით თავისუფალ არჩევნებს, ვითხოვდით სამართლიანობას და ვითხოვდით ბუნებრივი ადამიანის უფლებების დაცვას. Იგივე მოტივი გამოძრავებს დღესაც, იგივე კიდევ უფრო აქტუალურია ეს პრობლემები, რამაც ჩვენ გვიბიძგა 2007 წელს ქუჩაში, რამაც ბიძგიმიცა რადიკალურ საპროტესტო მოძრაობას ქვეყანაში, კიდევ უფრო აქტუალურია ეს თემები და მე ვფიქრობ ეს ვერ იქნება საფუძველი მისი, თუ რატომ არ უნდა გვენდოს ამ შემთხვევაში ხალხი. თუმცა ეს ხალხი უნდა გადაწყვიტოს, საზოგადოება უნდა გადაწყვიტოს, ეს საზოგადოების პრეროგატივა, ვის ენდობა, ვის სიტყვას ენდობა, ვინ დაიმსახურა თავისი ბიოგრაფიით, თავისი ბოლო პერიოდის მოღვაწეობით და საქმიანობით, თქვათ მეტინდობა და მეტი საფუძველი აქვს იმისი, რომ მსგავსი თქვათ განცხადებები გააკეთოს. მაგალითად, ქართული ოცნება ამბობს, რომ ის აპირებს კიდევ ერთი ალტერნატიული კარდაკარის ჩატარებას, საკუთარი გამოკითხვის ჩატარებას, საკუთარი სიების შედგენას. Ანუ ესე იგი პერმანენტულად ყველასაა კითხადი უფლება, ნებისმიერი პოლიტიკური პარტია კარდაკარდა თავისთავად გარკვეულწილად ნიშნავს, რომ ის თქვენ აღარ გეკითხება. კარდაკარ აქციას ატარებს ყველა, ატარებს პოლიტიკური პარტიები სხვა მიზნით, რომ მოახდინოს საკუთარი ამორჩევლის იდენტიფიკაცია და ეს მიზანი ჩვენ არა გვაქვს, ბუნებრივია, ჩვენ არჩევნების შემონაწილებას არ ვიღებთ და პოლიტიკური მიზნები არ გაგვაჩნია. ჩვენი ამოცანა არის ერთადერთი, რომ დავადგინოთ სამართლიანი თამაშის წესები, რომლის შემადგენელი არსებითი ნაწილი არის სწორედ სწორი ერთიანი საარჩევნო სია. ჩვენ ამ მიზნით დავდივართ კარდაკარ, აცხადია პოლიტიკური პარტიები, მათ შორის ქართული ოცნება, ალბათ საკუთარი ამორჩევლის იდენტიფიკაციისთვის შევა ოჯახებში. ეს სხვადასხვა ორი სხვადასხვა მიზანია, ალბათ ამ მიზნით სხვა პოლიტიკური პარტიების დაეწყებენ სია რუს, თუმცა ამ შემთხვევაში ქართული ოცნების მხრიდან საუბარი იყო ზუსტად სიების გადამოწმებაზე და არა საკუთარი ამორჩევლის. ეს მათი უფლება, მათი ნება და მათი სურვილია ეს. კარგი, დაუბრუნდეთ თქვენს კარდაკარს. რა ფინანსებით? მე მგონია, რომ ეს ძალიან ზვირი უნდა დაჯდეს. მთელ საქართველოში ადამიანებმა პირდაპირ ქვია კარდაკარ უნდა იარონ, პრაქტიკულად ყველა ამორჩეველი უნდა ნახონ, ყველა ამორჩეველს უნდა შეხვდნენ, მოიძიონ მათთან დაკავშირებით ინფორმაცია. ზვირი სიამოვნებაა. ჩვენ პირველ ეტაპზე ვიწყებთ თბილისში, ყველა ოლქში, პლუს ზუგდიდში, სამეგრელოში ამ აქციის განხორციელებას. შემდგომში ალბათ მოყვება დიდი ქალაქები. მე ვერ გეტყვით რამდენად მოიცავთ სრულიად საქართველოს, თუმცა ზუსტი სურათი ალბათ გამოკვეთილი ტენდენცია იმისი, თუ რა ვითარება საარჩევნო სიებში გამოკვეთილი იქნება. ჩვენ დავდოთ ფაქტებს და ამ ფაქტებზე გვექნება ცხადია რეაგირება. რაც შეეხება ფინანსებს, გარწმუნებთ, გოგი, რომ ბევრი ქართველი, ბევრი საქართველოს მოქალაქე, განსაკუთრებით უცხოეთ შემყოფი, დაინტერესებულია სასიკეთო ცვლილებებით და დაინტერესებულია იმით, რომ აი ამ ძალიან მნიშვნელოვან პროცესში თავისი კონტრიბუცია მოახდინოს და შეიტანოს. ასე რომ აქ არაფერი არ არის განსაკუთრებული, ადამიანები აკეთებენ შემოწირულობებს, ძალიან ბევრია დაინტერესებული პატიოსანი და სამართლიანი არჩევნებით, ცვლილებებით, როგორც უკვე გითხარით, და ბუნებრივია არის რამ მზად, რომ ეს შემოწირულობები საჯაროდ გააკეთონ. ასე რომ ჩვენ აქ დამალული არაფერი არ გვაქვს, ეს ყველაფერი სახეზეა და მოვადრო და ბუნებრივია ალბათ ამ პრესიდენტს გამოვაქვეყნებთ. კი, როდესაც ამუშავოთ ლიგა დაფუძდა, საუბარი იყო არა მხოლოდ კარდაკარის ჩატარებაზე, არამედ იყო საუბარი იმაზეც, რომ თქვენ ინესტებოდით გარკვეული საკანონმდებლო ცვლილებების გატარებასაც, ანუ თქვათ პარლამენტის დარწმუნებას, რომ საჭიროა გარკვეული საკანონმდებლო ცვლილებები, იგივე საარჩევნო კოდექსთან დაკავშირებით, საუბარი იყო დამკვირვებლების რაოდენობის ცვლილებებაზე, ხო ვთქვა, საერთაშორისო დამკვირვებლების. ამ თვალსაზრისით თუ მიდის საქმე წინ და თუ გაქვს რაღაც. საერთაშორის სწორედ ეს იყო ერთ-ერთი მთავარი საკითხი, რომელიც დავაყენეთ ჩვენმა ერთ-ერთმა დამფუძნებელმა, ჩვენმა პარტნიორმა ლევან ჩიკვაიძემ დააყენა ეს საკითხი და გაზიარებული იქნა საერთაშორის ეს პრობლემა, ეს საკითხი და როგორც ვიცი, განეხილება პარლამენტში ცვლილებების პაკეტი, სადაც ერთ-ერთ ვარიანტად არის სწორედ დაფიქსირება იმ ჩანაწერის გასწორება, რომ ყოველ საარჩევნო უბანზე ორი საერთაშორისო დამკვირვებლის ყოფნა იყოს საშუალებული. ეს ძალიან ბუნდოვანი და არასწორი ჩანაწერი იყო და სწორდება ეს ჩანაწერი. ასე რომ ეს თქვათ ინიციატივა გასულია. თუმცა მე არ მეკუთვნები იმ კატეგორიას, ვისაც მიაჩნია, რომ მხოლოდ საკანონმდებლო ხარვეზებშია საარჩევნო გარემოს პრობლემა. საარჩევნო გარემოს პრობლემა არის პრაქტიკაში და იმ მონოპოლიაში, რომელსაც ფლობს ხელისუფლება ძალაუფლებაზე, მედიაზე, ბიზნესზე
ხელისუფლება ცდილობს გადაკეტოს ალტერნატიული ფული, ცდილობს გადაკეტოს ალტერნატიული ინფორმაცია და ცდილობს დანერგო შიში. აი ეს არის სამი მთავარი ფაქტორი, რომელსაც ხელისუფლება იყენებს იმისთვის, რომ უთანასწორო პირობებში წარმართოს მოახლოებული საეტაპო და ისტორიული არჩევნები. ჩვენი მოქმედებები სწორედ მიმართული იქნება იქითკენ, რომ გატყდეს შიში, რომ გაირღვეს საინფორმაციო სივრცე და რომ კონდეს ყველა მოქალაქეს საშუალება თავისი შემოწირულობა და კონტრიბუცია გააკეთოს იმ პოლიტიკურ ძალაში, რომელშიც საჭირო თulis რომ უნდა გააკეთოს. როგორ აპირებთ ამის გაკეთებას? ძალიან ხმამაღალი. ბევრი ფორმა არსებობს ამისი, ბუნებრივია. შიშის გატეხვის პროცესი დაწყებულია სხვათა შორის თბილისში ამ 100,000-მა გამოსვლამ, იგივე ქუთაისში 50,000-ზე მეტი ადამიანის თავმოყრამ. უკვე დაძრა ეს პროცესი, მოლოდინი ძალიან დიდია, ჩვენ ხვდებით ადამიანებს და ჩვენი მიზანი სწორედ ისაა, რომ თავისუფალ ადამიანებმა გააკეთოს არჩევანი, თავისი ნების შესაბამისად და არა თავისი ნების საწინააღმდეგო და იძულებით. ჩვენ არ ვეწევით არცერთი პოლიტიკური ძალის პროპაგანდას, ჩვენ გსურს თავისუფალი გარემო, სადაც ადამიანის შევა საარჩევნო უბანზე და თავისი შინაგანი წმენის შესაბამისად გააკეთებს თავისუფალ არჩევანს. კონკრეტ ჩაატარებთ კარდაკარს. ჯერ ორი ვარიანტია. Პირველი თქვათ იგივე მამკაცაძის განცხადებით 1 აგვისტომდე უნდა დამთავრდეს თქვენი ალტერნატიული კარდაკარი, რომ მათ რაღაცნაირად მოასწრონ თქვენი შედეგების გაზიარება თუ რაღაც გადახალისება თუ თავიანთ შედეგებთან შედარებით. არის ამაზე საერთოდ შეთანხმება, რომ აი თქვენ წარმოადგენთ თქვენს ვარიანტს, მათ აქვს თავიანთი ვარიანტი, უნდა შეუდარდეს ერთმანეთს, უნდა ჩასწორდეს, რაზე ხართ შეთანხმებული თუ არანაირი შეთანხმება, თქვენ უბრალოდ აკეთებთ ამას. არანაირი შეთანხმება არ ყოფილა, ჩვენ დავდოთ ფაქტებს. რამდენი ადამიანია უცხოეთში გამგზავრებული? Da მოვითხოვთ სხვათა შორის რომ გაკეთეს სპეციალური აღნიშვნა სიაში რომ ადამიანი იმყოფება უცხოეთში, ამას ეს კომისიაც ითხოვს თუ არ უცხოეთში და ამაში მეთანხმებით. მეორე, ჩვენ დავადგენ დაუდგენელი პირების რაოდენობას და დაუდგენელი პირების რაოდენობის შესახებ. დაუდგენელი პირები ეს ნიშნავს ადამიანები რომლებიც არ ცხოვრობენ. არ ვიცით, აღნიშვნა კი უნდა გაკეთდეს თალკეს სიაში. დაუდგენელი პიროვნების დადგენა საჭირო. რატომ ვინ არიან ეს ადამიანები და თუ ვერ მოხერხდა მათი დადგენა, ცხადია ისინი ჩაითვლებიან მიწერილ, ვთქვათ, პიროვნებებად, მიწერილ გვარებად, რომლის თაობაზეც არსებობს საფუძვლიანი ეჭვი, რომ ხელისუფლება ყალ პირადობის მოწმობებს ამზადებს და ეგეთწოდებული კარუსელები ცდილობს საარჩევნო სურათის დამახინჯებას. ეს არის მეორე. და მესამე, ეს არის იგივე გარდაცვლილების ამოღება საარჩევნო სიდან. ჩვენ ამ საკითხებს დავაყენებთ, გვექნება ფაქტები, გვექნება განცხადებები და თუ არ მოხდება ცხადია რეაგირება ხელისუფლების მხრიდან, ჩვენ გვაქვს ალტერნატიული გზები და მეთოდები, რომ წამოვიწყოთ ძლავრი კამპანია საარჩევნო სიების გასწორების მიზნით. გვექნება სხვა ალტერნატიული ინიციატივები და გაწმუნებთ, რომ თუ არ გაიზიარებს ხელისუფლება ამ ინიციატივებს, თუ ის არ გაასწორებს სიებს, მსგავსი დარღვევები, უზუსტობები საარჩევნო სიაში შეიძლება გახდეს და იქცეს ხელისუფლების დელეგიტიმაციის საფუძვლად მომავალ არჩევნებში. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა მოწვევისთვის. იმედი მაქვს, რომ კარგად ჩაერთვის თქვენი კარდაკარი კოკა გუნცაძე, ამ ჩემთა ლიგის დამფუძნებელი იყო ჩვენი ბოლო სტუმარი.